დამსხვრევებული სამსახურში მუშაობ. დღეს გამოდიოდი 4-ზე, 4 საათზე. და ვასუტავ ამ ქუჩაზე, საღამოდე მადა დავსუტავ. მადა არ მოვდივარ. გოჩა აბუაშვილი ყოველ დილით გურჯაანის ქუჩებში გამოდის, დაყრილ ფოთლებს აგროვებს და ქალაქს ასუფთავებს. ასე ზრუნავს მუნიციპალიტეტზე. ცხოვრების სხვადასხვა ეტაპი ჯერ თბილისში, შემდეგ ახალ ქალაქში, ცხეთასა და თერჯოლაში გაატარა. ახლა კი კახეთში, საოჯახო ტიპის სახლში ცხოვრობს. აჩევა იყო, გინა თუ არა, რა მექნა. უთხარი კი იდა. აქ საცხოვრებლად წამოსვლას დათანხმდა და უკვე 2 წელია საკუთარი საქმეც აქვს. ქალაქის იერსახეზე ყოველ დღეს ზრუნავს. საცხოვრებლად ვავთალებ და მიდივარ სახლში და მეგობრები მეულებიან. მოთში თამაშობ თუ არა? მოთხარი მოთში მოთხარი. კაცო. აჰა. მოხმადი? ო, მოვედი, აბა, რა ქენ? მოვედი. აი, ხა წამოდი და ისვენე ახლა. ო, გაი, დაი. სამსახურიდან დაბრუნებული მეუღლეს დღისამბებს უზიარებს. საოჯახო ტიპის დაწესებულებაში წყვილი ერთად ცხოვრობს. ნათია ბერძენიშვილმა და გოჩა აბუაშვილმა ერთმანეთი თერჯოლაში გაიცნეს. როგორც ნათია გვეყვება, 5 წლამდე ბებიამ გაზარდა. შემდეგ სამეგრელოში აღმოჩნდა. იქედან თერჯოლაში გადავიდა, სადაც მომავალი მეუღლე იპოვა. მე თვითონ ავხსენი სიყვალული, რამჭი დასამალი. რამოს იმას ნე ამასა მე თვითონ ავხსენი ჩემი გულის სიყალის იმითა და ერთ ადამიანს შევეკითხე ბიჭისა გოჩას ოთახი რომელია მოგუთხარი დამეხმარე ხო უთხარ აი ეს არისო კიბის ახლოსაო ცოტათ მინდა რომ გამოყვეხო უთხარი მე ამან დამთანხდა და კარგიო მაშინ ათიაო დღეს წელს ორი შვილი ჰყავს, რომლებიც მინდობით აღზრდაში არიან და მეზობელ სოფელში, ზეგანში ცხოვრობენ. მიუხედავად ამისა, ერთმანეთს ხშირად ნახულობენ. ბავშვებს მშობლებიც სტუმრობენ და პატარა დაძმასაც ამეზოში ხშირად შეხვდებით. ის აპარაკოს, დავდივარ სკოლაშიო, მასწავლებელს უძიელებო, ყველაფერსაო. შვილები მოდიან, ნახურობ, ჩვენც მივდივართ იქამდე ნახურობ და ყველაფერი მშობლების მთავარი მიზანიც ახლა ის არის, რომ სკოლიდან დაბრუნებული შვილების ისტორიები ყოველ დღე მოისმინონ. თამეთი ზოგახდებიან, მე აღარ იქნებიან იმ ოჯახში და ხურაკოს თავის ადგილ მაგასთან. ფუს ვაგროვებ, რომ ბავშვებს ბინა ქონდეს თავის ბინა. კი. ძიო. ეს მართალია, მართალია. ეს კი თამარა ბითაევია. გურჯაანის საოჯახო ტიპის სახლამდე გზამ საქართველოს რამდენიმე რეგიონი მოატარა. დაიბადა თბილისში, შემდეგ იყო სენაკში, მარტყოფსა და დუშეთში. მართალია დუშეთში მეგობრების დატოვება გაუჭირდა, მაგრამ გურჯაანში ცხოვრებას მალევე შეეჩვია და ახალ ოჯახთან ერთად საყვარელი საქმეც შეიძინა. ბალალი ვარ, კეთილი ვარ, ყველას გურში რო შევიყვან ისეთი ვარ, ყველა მეცოდება ისეთი ვარ. ლუკმას გამოვიტან და სხვას ვაჭმევ. მე არაბა, როცა რაღაცას ყიდულობ, ამომაკ მე ზევით. ფიქრო. მე რომ ჭამ, სხვას არ ვაჭამო. ამ ხანაგებს ქვევით. ჩამაქვევით, ჩემ გასრულიანად და ჩემ საჭმელიანად. მოდი მეგობრებო, მე უთხარი დიმა, შოთა, ნათია, გოჩა, ვეცახი, მაგებთ ერთად ჭამ საჭმელს. ქსოვა ჯერ კიდევ ბავშვობაში ისწავლა, მაგრამ გურჯაანში გადმოსულმა საკუთარ თავში ახალი შესაძლებლობები იპოვა. ყველა დღე ახლა სხვადასხვა აქტივობითაა დატვირთული. მისი ხელსაქმეც ამის დასტურია. დილით ხო ჩავდივარ, ყავას ვამთ, საჭმელს შევჭამ. მერე კიდე საჭმელი უნდა გავაკეთო. ასეთეთი მეუნება, ეს გააკეთე, ეს გააკეთე, ასეთეთ მან უნდა გააკეთოს არაფერი. ჩვენ უნდა იმტოვართ ოჯახში, უნდა ვისწავლოთ ყველაფერი. ოთა გავაკეთებ საჭმელს ამოვდივარ ზევით ოთა მაში ვიწე ქსოვას ხარ ტელევიზორ ჩართავ და დაიწე ქსოვას ეს ნამუშევრები დღეს ყველაზე კარგად გამოხატავს თამარა ბითაევის პიროვნებას ფერადი ნივთები აქ მოსულ სტუმრებს ყოველთვის აღაფრთოვანებთ და იციან რომ ეს ლამაზი ნამუშევრები თამარას ავტორობითა და დიდი მონდომებითაა შექმნილი ეხლა ვაკეთებ ჩურჩხელებს, თათარა კონდათ ორჯერ ამოვავლეს ჩურჩხელები, ჩემი გაკეთებულებია სამაჯურები გულისი. ძალიან უხალია მეზობლებს რომ შევდივარ, ძალიან უხალია. ან მაღაზიაში თუ გავდივარ,
დამიძახებეთ ამრო რა ვახართ, ამრო რა ვახართ, მეუნებიან. ნავშიკები ქონდა და მღეროდი, მარტო მე თვითონ და ყველა მასშუტების, სკოლების უყურა მე მიყურებდე. დააპიპინებენ ჰალეო, დააპიპინებენ ჰალეო, მეუნები. დღეს მისი ოცნებები ოჯახს, მეგობრებს და საკუთარ ქვეყანას უკავშირდება. შვედობა მინდა რო იყოს ქვეყანაზე, მეტი არაფერი არ მინდა, ჩემიანებთან კიდე რო ვიყო. ესავარ ბედნიერი, მეტი არაფერი. 10 წელზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია ხელიხელს განსაკუთრებული საჭიროებების მქონე პირებს ოჯახურ გარემოს უქმნის. აქ მცხოვრები ბენეფიციარები გურჯანში მოხვედრამდე სრულ იზოლაციაში იყვნენ. კახეთში გადმოსვლის შემდეგ მათი ცხოვრება შეიცვალა. შრომა მათი სავიზიტო ბარათი გახდა და ყოველი ახალი წელი მათი ჩურჩხელების გარეშე წარმოუდგენელია. პირველი სახლი გურჯაანში გაიხსნა, ეს იყო სერვისი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის 18 წლის ზემოთ. ჩვენ ცხოვრობთ დასახლებულ თემში, ახლოს ვართ თემთან. აქედან გამომდინარე, ისინი ცხოვრობენ ისეთივე ცხოვრებით, როგორც ჩვენ, ნებისმიერი ჩვენგანი. დილა იწყება ისე როგორც ვთქვათ ნებისმიერი ჩვენგანი, საზრუნავიც არის ისეთი როგორც ნებისმიერი ჩვენგანის, რომ დილით უნდა ადგნენ ისაუზმონ, მიხედონ თავს და იზრუნონ თავიანთ საკვებზე, თვითონ უნდა წავიდნენ მაღაზიაში, თვითონ უნდა მოიტანონ საკვები, თვითონ უნდა მოამზადონ, ანუ დღის განრიგი თვითონ უნდა გაწერონ თავიანთი დღისა, იმიტომ რომ თვითონ არიან გამკარგველები თავიანთი ცხოვრების. გურჯანში პიროვნული თავისუფლებაც იპოვეს და დამოუკიდებელი ცხოვრებაც დაიწყეს. ამ გზაზე კი ყოველდღიურად არაერთ პრობლემას აწყდებიან. კონკრეტული მაღაზია მაგალითად ადაპტირებულია, მაგრამ არასწორად არის ადაპტირებული და პრობლემები ექმნებათ, ვერ შედიან ყველგან სადაც უნდათ. სიმცირე და სიმწირე აი ამ დასაქმებისა ხელს გვიშლის ძალიან, რომ ყველა იყოს რეალიზებული და არა რამდენიმე ადამიანი ჩართული. აი ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემა. 3 დეკემბერს მსოფლიო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ეს თარიღი კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ უამრავი პრობლემა აქვთ. მაია ბიბილეიშვილი ამ პრობლემების წინაშე ჯერ კიდევ 1993 წლიდან დადგა, როდესაც ვაჟი გაუჩნდა და მასთან ერთად რთული გზის გავლა დაიწყო. გაჩნდა ეს იდეა, რომ გააკეთებულიყო დღის ცენტრი, სადაც მათ ექნებოდათ საშუალება, რომ მოიყვანათ ბავშვები, იქნებოდნენ ისინი მიხედილები, იქნებოდნენ უსაფრთხოდ, იქნებოდნენ კვებით უზრუნველყოფილი და მშობელს ამ თავისუფლებული დროის ხარჯზე ექნებოდა საშუალება, რომ ან დასაქმებულიყო, ან დაუშვათ რაღაცა თავისი პირადი სივრცეც ჰქონოდა. და იცით, აი მხოლოდ ეს პროგრამა დარჩა 18 პლუსისთვის, ფაქტიურად მეტი მხარდაჭერა მათ არ აქვთ, როცა უფროსებში უფრო მეტად იჩენს თავს პრობლემა, იმიტომ რომ შობელს აღარ შეუულია იმ ხარისხით მისი მხარდაჭერა, რასაც ბავშვობაში ახერხებდა. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ იმისათვის, ესა და ამ ადამიანებს მივანიჭოთ დამოუკიდებლობა და არ იყვნენ მუდამ დამოკიდებული თუნდაც საზოგადოებაზე და თუნდაც ოჯახზე. და ჩვენ ყოველთვის მაგას ვამბობთ, იცით, რომ თუკი თავიდანვე სწორად იქნება გაწერილი პროგრამები, სწორად იქნება ჩართული ოჯახიც და საზოგადოებაც, აუცილებლად მივიღებთ იმ შედეგს და ჩვენ შეგვიძლია რეალურად შევცვალოთ სამყარო და ჩვენ დღესაც ვცვლით და ვაგრძელებთ ბრძოლას და შემართებას იმისათვის, რომ კონდეს უკეთესი საზოგადოება და უკეთესი ქვეყანა. 2020 წლის ივლისში საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების შესახებ ახალი კანონი ამოქმედდა. კანონი შეშმო პირთა სამართლებრივი მდგომარეობის მოწესრიგებას, მათი უფლებებისა და თავისუფლებების დასაცავად საკანონმდებლო გარანტიების შექმნას მოიცავს. მიუხედავად ამისა, დღეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ქვეყანაში არაერთი გამოწვევის წინაშე დგებიან. სივრცითი მოწყობის კანონი არსებობს საქართველოში, რომელიც ნებისმიერ ახალ შენობას, ნაგებობას ან ახალ ინფრასტრუქტურას, ინფრასტრუქტურულ პროექტებში სავალდებულო არის ადაპტირება. თუმცა, აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ არის ძირითადად არაადაპტირებული ჩვენი შენობები, მათ შორის ძველი შენობები და შესაბამისად დიდი ძალისხმევა და რესურსი არის ჩასადები იმისათვის, რომ ფიზიკური ხელმისაწვდომობა უზრუნველყოფილი იყოს. თუმცა სახელმწიფო სერვისებისადმი ფიზიკური ხელმისაწვდომობა არის ნომერი პირველი პრიორიტეტი, მათ შორის ბევრი სახელმწიფო შენობის ადაპტირება უკვე მოხდა და გრძელდება აღნიშნული შენობების ადაპტირება, რომ პირველ რიგში სახელმწიფო იყოს და სახელმწიფო სტრუქტურები იყოს სამაგალითო.
2023 წლის 1 იანვრიდან იზრდება სოციალური პაკეტები, სოციალური სერვისების გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა. ამასთან ინფრასტრუქტურულ პროექტებს სახელმწიფო დამსაქმებლებს უფინანსებს, რომ მათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დასაქმება შეძლონ. მიუხედავად ამისა, შეშიმო პირების ქვეყანაში დასაქმება დღეს ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოწვევად ითვლება. ძალიან ბევრი გვაქვს ამუშავო იმისათვის, რომ პირველ რიგში დამოკიდებულება და სტიგმა დავძლიოთ შეშომოპირთა მიმართ და მეორე მხრივ გავაძლიეროთ თვითონ შეშომოპირები, რომ ისინი იყვნენ ბაზარზე მოთხოვნადი და ღია კონკურენციაში, როდესაც შედიან, მათზე გაიზარდოს მოთხოვნა დამსაქმებლების მხრიდან. დაახლოებით 200 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არის ჯამში დასაქმებული სააგენტოს გახსნიდან დღემდე, ანუ წელიწადნახევრის პერიოდში. ამიტომ ეს არ არის ის ციფრი, რომელთაც თავი შეგვიძლია მოვიწონოთ, თუმცა ვფიქრობ, რომ იმდენი ცვლილება არის აკაუნტებლო უკვე გაკეთებული, რომ შემდეგი წლები გაცილებით უფრო წარმატებული იქნება. ამ ადამიანებს მათ საჭიროებებზე მორგებული და თანასწორი გარემო სჭირდებათ, რომელზეც სახელმწიფომ და საზოგადოებამ ერთად უნდა ისრუნოს.